Sagamam shudobis shesrulda 19 saati uqrebt dies mtavar sainformatsio gamoshvebas Irma Buziashultan ertad. Vakis parkshi dashavebuli mozardi khelonuri sundkvis aparatidan moxsnes 13 tsilis bichis mdgomareoba gaumjobesebulia is ukve kontakturi amis shesaxeb ekim maisaobra bavshi 24 saatze metkhans reanimatsiul ganqopilebashi imqopeboda misi mdgomareoba iqo mdzime tumtsa rogorc New Hospitalis bavshta jamrtelobis tsentris khemzvonali atsxadebs qvelaze kritikuli 24 saati gadalakhulia David Tsibadze imedovnebs rom mozarts male gazeren Bauşis mdgomareoba, gaumjobesebulia, rats gamoxatulia imiti rom, moixnat filtris khelonuri ventilatsiidan, aris spontanur sundkvaze, shemodis kontaktshi, daekontakta tavis mshoblebs, gartulebebis ashroebebi jer isev rcheba, imito ro iqo ik aspiratsia, 72 saati jer ar gasula, tumsa pirveli 24 saatis is qvelaze tsudi rats sheleboda momxtar iqo, anoksiuri dazianeba metnaklebat dazleulia. Da, bine, domnule pro, ძალიან მალე სახლში წავიდა. მნიშვნელოვნად გამოჯობესებულია გუშინდელის შემდეგ. ძალიან დიდი იმედებით გამოვედი კლინიკიდან. დიდხანს ვისაუბრეთ ექიმთან, რეანიმატოლოგთან, ასევე ოჯახის წევრებსაც ვისაუბრე. Და ვფიქრობ, რომ ძალიან მალე ის დატოვებს კლინიკას. ჩვენი მხრიდან რაც არის საჭირო, რეაბილიტაციის პროცესში იქნება თუ აი კონალობის პროცესში. Ყველაფერს ძადვართ და ყველაფერს გავაკეთებთ. Ძალიან სამწუხაროა, ძალიან ცუდი ფაქტია და პასუხისგებლობას ამაზე მეც გწნობ და ასეთი ფაქტი არ უნდა მოხდარიო. Vakis parkshi mokhtar tragediastan dakavshirebit gamoketqvebi gzeldeba. Amdronde vake saburtalos mtavar samartveloshi rchebian kontraktori kompaniya Green Service Plus-is direktori da tanamshomlebi aseve Tbilisis meris garemos datsvis samsakhuris uprosi. Vakis parkshi chatarebuli shadrevnis sareabilitatsio samushaoebis shesakheb morigi ganmarteba gaketda meriashits. Ჩვენ პირველ რიგში შევისყიდეთ კასკადის რეაბილიტაციის პროექტი, რომელიც უკვე ჩავიბარეთ და ექსპერტებული. Ამ პროექტის საფუძველზე მოხდა სატენდერო სამუშაოების შესყიდვა და დაიწყო უშუალოდ კასკადის რეაბილიტაციის განხორციელება. Ამ პროცესში ასევე ჩართული არის მუნიციპალური ლაბორატორია, რომელიც უწევს ტექნიკურ ზედამხედველობას და აკეთებს მოცულობების დადასტურებას. Როცა მოდის კონკრეტული ეტაპის მიღება-ჩაბარების დრო, ფორმდება მიღება-ჩაბარების აქტი. Საექსპერტო ბიურო ამ შემთხვევაში ადარებს პროექტის შესაბამისობას შესრულებულ სამუშაოსთან. Დადებითი დასკვნის საფუძველზე უკვე ხდება კონკრეტული სამუშაოს ჩაბარება. Ჩვენ ყოველთვის ვითხოვთ მაღალი უსაფრთხოების სტანდარტს. Ამ შემთხვევაშიც იყო გათვალისწინებული კონკრეტული რელე, რომელსაც უნდა ემუშავა ძაბვის ცვალებადობის დროს და ეს არის უკვე ახლა გამოძიების საგანი, თუ რატომ არ ემუშავა ამ კონკრეტულმა ხელსაწყომ. Შადრევანი დასრულდა აგვისტოს ბოლოს, როდესაც თარიღდება ბოლო მიღება ჩაბარების აქტი. Იმის შემდგომ პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენი თანამშრომლები, ასევე კონტრაქტორის თანამშრომლები აქტიურად იყვნენ აუზში, ანუ აუზი იყო ჩართული, მიდიოდა სისტემის ტესტირება, მიდიოდა განათების სისტემის ტესტირება და არც ერთხელ არ დაფიქსირებულა შემთხვევა. Მინდა კიდევ ერთხელ მიულოცავთ გარდაცვლილი ახალგაზრდა მარიტას ოჯახს, მის ახლობლებს, მის მეგობრებს. Ჩვენს საზოგადოებას ეს დატრიალებული უბედურება ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა სვეტიცხოველში განაცხადა, სადაც სვეტიცხოვლობის დღესასწაულთან დაკავშირებით წირვას დაესწრო. გუშინ სამწუხაროდ დიდი უბედურება დატრიალდა და ჩვენ არ გვაქვს საზეიმო განწყობა. Მე მინდა კიდევ ერთხელ მიულოცავთ გარდაცვლილი ახალგაზრდა მარიტას ოჯახს, მის ახლობლებს, მის მეგობრებს, ჩვენ საზოგადოებას ეს დატრიალებული უბედურება. Ღმერთმა ნათესშემყოს მისი სული და გაანათქოს. Europii Sabcios sa parlamentul asamblei smir miigebul rezoluția și a risertiu samartlo chanat erim tavaria partnereb maițian quella perisa agașuli sakmi șesaheb. Amis șesaheb partia kartuli ocnebis tamshdomari Irakli Qobakhidzem ganatsqada misi tkmit partnereb maițian rom patimari Mikhail Saakashvili ekimebis metvalqureobis kveșaris da qvela piroba shekmnili samedicino momsakhurebistvis danarcheni ki politikuri spekulatsiebia. Shegakhsnebt rom Euro Sabcios sa parlamentul asamblei smir
შინ მიღებულ რეზოლუციაში საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის საქმეზეც არის საუბარი, კერძოდ კი აღნიშნულია. ასამბლეა ასევე მოუწოდებს გადაიხედოს სხვა პოლიტიკური პატიმრების საქმეები, რომლებიც პრეზიდენტ პუტინის წინააღმდეგ გამოდიან რუსეთში და სხვა ქვეყნებში და გათავისუფლდნენ ისინი, მათ შორის მიხეილ სააკაშვილი, უკრაინის მოქალაქე და საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი, ნათქვამია რეზოლუციაში, რომელიც ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ 13 ოქტომბერს დაამტკიცა. Rezoluțias Mihail Saakashvili socialuri kselit gamoexmaura. Europis sabchos istoriul rezoluțiaši chemi rogorc Putinis piradi mtris chartva. Situaciis zusti aghtsera, magram ver vitqvi rom makharebs. Es azianebs Sakartvelos saerteshorso reputatsiasa da mimachnia rom amrtul vitarebashi Sakartvelos neps meti shinagani konfrontatsia da pirikits sjirdeba konsolidatsia da saertuenis gamonakhva. Tsers mshjavrdebuli Saakashvili. Of the civilized world. Eurosubjects Eurosubjects Mă pikro promis, ce n-a trebuit, i-a dat un dat aihmarus, felii supleba, sigmașerom, ca gada ipanos, tam pornalot, Mihail Saakashvili, humanitarul mizit. Ramodenime, ateul metrși, Europii s-a pus parlamentul asamblei, ce n-a gaz, adamien supleba, te Europul, s-a samartos, ce n-a Romelmat, are er cakmeze, tina hel suplebis, tina arde, gamoitana, gada tvatileba, sadat adamien suplebis, gomare obis prim, da, pixira. Ძალიან საავალო შედეგები და მათ შორის ერთი განსაკუთრებული საქმე, რომელიც საზოგადოებისთვის ცნობილია, ეს არის გირგვლიანის საქმე, სადაც სააკაშვილი პირდაპირ იქნა დადანაშაულებული ამ კონკრეტულ ქმედებებში. Ცოტა ალოგიკური არის, ხო, ალბათ, და ლოგიკას მოკლებული არის, უფრო სწორედ ვთქვათ, რომ მიიღება გადაწყვეტილება ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში, სააკაშვილთან მიმართებაში, მაშინ, როდესაც ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, რომელიც მსოფლიოში ყველაზე ავტორიტეტული მართსაჯულების განმახორციელებელი სტრუქტურა არის, პირდაპირ ამბობს, რომ იქნა დანაშაული ჩადენი. Არაფერი გვიკურჩენ, მას შემდეგ რაც ევროპარლამენტმა 313 ხმით მიიღო სრულად უსამართლო რეზოლუცია რამდენიმე თვის წინ. Ну, არაფერი განსაკუთრებული, არის ერთი უსამართლო ჩანაწერი, რომელიც მოხდა პასეს რეზოლუციაში. Ну, თავარია, რომ პარტიორებმა იციან ყველაფერი ამ საქმის შესახებ, იციან, რომ პატიმარი მიხეილ სააკაშვილი არის ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ, ყველა პირობა არის შექმნილი სამედიცინო მომსახურებისთვის, ну, დანარჩენი არის პოლიტიკური სპეკულაცია. Დაინიცირეს ეს ცვლილება, ისიც ფრჩხილებში მოაყოლეს მიხეილ სააკაშვილი, ну, ეს არის აბსოლუტურად უადგილო რამ და შეუსაბამო ამ რეზოლუციის მიმართ. Რა თქმა უნდა, ჩვენ მხარს უჭერთ იმ ბრძოლას, რომელშიც არის უკრაინა, რა თქმა უნდა, მხარს უჭერთ უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას, მაგრამ კიდევ ერთხელ ზოგიერთი პოლიტიკოსების მხრიდან ასეთი გადაწყვეტილებები, ასეთი მოქმედებები ნამდვილად ხელს არ უწყობს ჩვენი ორი სახელმწიფოს ურთიერთობას. Concursul Comisia Ombudsmenobis candidatebis shepasebis shedegebi parlamentsu kve gadauksavna komisiis tsevrebs imedi aktrm politikosebi archevanis gaketebisas mat shepasebebs gaithvalisineben. Komisiis mushaobas akritikebs tavat sakhalkho damtsvelobis msurveli Iago Khvichia. Ახლა პროცესები უკვე პარლამენტში გადაინაცვლებს. საკანონმდებლო ორგანოში ოპოზიციამ მინიმუმ 7 კანდიდატი უნდა დაასახელოს, რომელთაგანაც პარლამენტი არჩევანს გააკეთებს. Გამოიკვეთა ლიდერი კანდიდატები, რომელიც კომისიის აზრით არის მნიშვნელოვანი, რომ განხილული იქნა ამ პოზიციაზე. Ყველაზე უმაღლესი ქულა მიიღო ანა აბაშიძე, ასევე ქაბატონ აზიჯანელის აშვილმა, ნუგზარ კოხრეიძე, ეს არის ის ერთგვარი სამეული, რომელიც დადო კომისია, ასევე გიორგი ბურჯანაძე არის დაწინაურებული ქულებით და სხვა კანდიდატებიც ასევე არიან, ასევე სერგო მახარაძე არის ხუთეულში, რომელიც შედის. ხო, დაახლოებით ესე არის ჯამი, რომელიც შედგა ინდივიდუალურად მუშაობის შედეგად. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორად ჩატარდა სამუშაო და ეხლა არის უკვე პასუხისმგებლობა პოლიტიკურ პარტიებზე. ყველასთვის გასაგები იყო, რომ ინჯეოშნიკები მეკულას არ დამიწერდნენ. ვერ გამოდგებოდნენ ჩემში ფასებად. Რაც ისე ასეც მოხდა.
Magram, mă gândeam că nu tavari și asta, dar am adamene vișer ce vizor da ușuri, s-ar istro, este nu uhel pasot m-am ușavit. Pronahot, tu nu știi pasă bis criteriul, mă gândeam că trebuie trau haris hotari, n-am ușavit nimitoro, a nas gaure pe diari cu asta mușa. Când hoiți trebuie să ne cem trebuie arien, da, și s-a bam sat, m-am adgan, mi-a vorba să arbu lute. Și s-a bam sat, haiți tavați hati, oroi și ni. Harsei tvanis da ucernen da aramat concurent. Miro studente s-au pasat de universități. Pe ura tu pro casa geva tu cerdi, ha tu cerdi nișans da, ahsna ca ca marte vasat sau acolo. Argierom da ucernes, magali șe pase bebi, cartul iuțne ba am bubdarom, șe pase bas, mistuis conda, mișnul lobma, șe se va mișta teha usop, idhuas cartul iuțne ba, tut cuentuis conda, șe pase reb, criteriul mișnul lobma, im candidate maromel, cuent smoktson, sa se va mires, magali șe pase beda, șe utahutet, congratulat, im sam candidate, e terce, e sari, cuent ni sak mian, cine da deba recomandacie, bișe sule. Kulebi șe pase barom, nam duilat birobitia, arawitari sare itingo mačone blebita, arawitari upirate sobe bida preferencie birob, arcert candidat sare kneba, tanabari șansi, ak rogor spirolat gilze, se boluat gilze, Casul candidatura sa. Arian Adamiane, biromlebit, Tulian, Lohelis, Upreba, Sitwarunda, Gutmodes. Tarodisat, Samukala, Kosazuga, Bisasutka, Calkeuli, organizație B. An Magalitat, Calkeuli, Šempaseblebi. An Magalitat, politicosebi, opoziție D. Raga Cakit, Tanha Debian. Rodisat, Amit Ambuben, Rois, Gindatura, Saval de Buludzalism, Koneunda, Ipuses, Gadatskotile, Lohelis, Uplebis, Ezarari, Art Samar Tliani. Arts legitimul, ar de ese gambo. E max consensus și medii. Radcma unda mi armă cu zimisi medirom. Asor mus datiu parlamentist cevri ertrom elime candidat zimisam schmas. Tumtam mi armă cu zimisi medirom calificuri umrale sobar at sa ciruaris ombudsmen sa sarcevat es calificuri umrale sobar mi cevli ikne. Cam ușor bas video colajit canu acțop ca cartolul să dau tweeti siachle video seterși. Magistrarii deșeuri bulerțit Mozartii așulis clinic idan savaraudat dreis gătiren meure băușic în New Hospital și martit sunt caze etime bistac urubis cuşir cebam. Paralelurat vaki saburtalosem tavar samartoloşi grizel de bagamuk itxabim. Deva martit sunt caze. Sădile medicamente bismoc mede bismonze zinaus dinamicașim bromare uva gauare sebuliararis. Aghinishkan schelbi sebizati tunca amciamet temperatura normis parlepsi. Chau data culevebi. Glebebi, რომ მნიშვნელოვანი პათოლოგიური ძლებები თავის ტვინის ამ ეტაპზე არ აღინიშნება. Ის, რომ პირველი 24 საათის განმავლობაში, თითქმის 24 საათის განმავლობაში მდგომარეობა არ გაუარეს და ეს მნიშვნელოვანია. Თბილისის მერი პირობას დებს, რომ კანონის წინაშე ყველა დამნაშავე აგებს პასუხსმგებლებთან კომენტარის გაკეთებამდე კახა კალაძე გვიან ღამით კლინიკა ნიუ ჰოსპიტალში იმყოფებოდა, სადაც უბედური შემთხვევის შედეგად დაშავებული მოზარდის ჯანმრთელობის მდგომარეობას გაეცნო და მშობლებს ესაუბრა. ბავშვის მდგომარეობა სტაბილურია. მინდა სამძიმრო ოჯახს. Ახლობლებს ნათესავებს კარგა წარმოიდგენია თუ რამდენად მძიმე ვითარება მეც გაუბედურებული ვარ ძალიან შემზარავი ფაქტი მოხდა უმძიმეს ეს ყველასთვის და გამოძიება რა თქმა უნდა ყველაფერს დაადგენს და ვისაც აქვს დანაშაული ვისაც დანაშაული მიუძღვის ყველა აუცილებლად აგებს კანონს მათ შორის მეც თმავს რაიმე დანაშაული ცართვარ კანონის წინაშეობას Catolicos Patriarhi Vakis Parkshi gardatsulili Gogonas Marita Mepharishvilis ojakhis tsevrebs da akhloblobs samdzimars utskhadebs rogorc Ilia meoris tserilshi anatkvami didia gulis tkivili gushin momkhdari tragediis gamo lotsulobt Marita Mariamistvis aghnishnulia patriarhi samdzimris tserilshi Batono David, Calbatono Ana, Didia Chueni Gulistki Vili Momhtari Tragedii Izgamo, Aghavlent Lotsuebs Batara Marita Mariamis Ukudavi, Nateli Sulistvis, Rata Upalman Tvis Sauploshi, Savanesa Martaltasa Daatze Sosigi, Kholotkuen Mogmadlot Chirsa Shigan Simtkice, Da Urghevirtsmena Imisarom Sinamdileshi Sikdili Ararsebobs, Ratkan Gardatsualeba Aris Dasatskisi Akhali, Maradiuli, Cheshmariti Tsxovrebisaromelits Mkholot Droebit Gangvashoreps Akhloblebs. Варія ჩვენ შევძლოთ ღვთის გზით სულა ლოცულობთ მარიტა მარიამისთვის ღმერთი იყოს თქვენი შემწე პატივისცემით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი
Vakis parkshi datrialebuli tragedias mizezebs shinagan sakmeta saministro iklovs gamozieba elektroobjektze usaprtkhoebis tsesis darghvebis mukhlit daiqo romelits adamianis sitotskhlis mospobas gulismobs danashauli 4-dan 7 tslamde patimrobit ischeba shemtkhovis adgilze chatarda pirveladi sagamozieba mokmedebebi Vakis parkshi shadrevnis territoria samkharauli sakhelobis ekspertizis eronuli biuros ekspert kriminalistebma ukve sheistsavles Mohtar Pakce, Dauhonevi, Daitsko Gamudziba, Sakartvelos Sisqlis Samartlis Kodeksis 252 prima mukhlis pirveli natsilit, Gamudziebis svelobisas dazusta kvalifikatsia da Gamudzieba gzeldeba Sisqlis Samartlis Kodeksis 252 prima mukhlis pirveli da meore natsilit. Rats gulisxmobs elektroobjektze usaptkhobis tsesebis dargobas, rasats mokva adamianis sitsotskhlis mospoba. Danashauli 4-dan 7 tslamde tavusprobis akhvetas situalisilebs. Androidul შემთხვევის ადგილზე მიმდინარეობს აქტიური საგამოძიებო მოქმედებები და მუშაობენ როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს, ასევე სამხარაული სახელობის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს ექსპერტ-კრიმინალისტები. საგამოძიებო მოქმედებების ფარგლებში ამდროისათვის აქტიურად მიმდინარეობს და გაგრძელდება თბილისის მერიის შესაბამისი სამსახურების, მათ შორის თბილისის მუნიციპალური ლაბორატორიის თანამშრომლების გამოკითხვა. Ასევე გამოძიება დეტალურად შეისწავლის საპროექტო და სამშენებლო სამუშაოების ამსახველ დოკუმენტაციას, საექსპერტო დასკვნებსა და მიღება ჩაბარების აქტებს. Სისხლის სამართლის საქმეზე ჩატარდება ყველა საჭირო ექსპერტიზა, ასევე საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებები. Შინაგან საქმეთა სამინისტროს სახელით ვაცხადებთ, რომ შესაბამისი ექსპერტიზებისა და საგამოძიებო მოქმედებების დასრულების შემდეგ დადგინდება ყველა ბრალეული პირის ვინაობა და ისინი კანონის წინაშე უმკაცრესად იქნებიან დაჭრილი. Vakis parkshi datrialebuli tragedias gamosveti tskhovlobis dghesastsaultan dakavshirebit dagekmeli ghonisdziebebi ar chatardeba. Tskhetashi sveti tskhovlis sakatedro tadzarchi dilidan tsirvas katolikos patriark Ilia meore mudel mtavrebtan ertat aghavlen sveti tskhovloba tselitsetshi orjel aghinishneba 13 ivlis eklesia khristes 12 motsikuls ixseneps 14 oktobers ki khristes kvarts. Tus es dghesastsauli aghinishneba gansakutrebuli zeimi da sikharuli. Tumtsa dghevandeli დღევანდელი დღე გუშინდელმა ტრაგედიამ ძალიან შეცვალა განწყობა და კიდევ ერთხელ უსამძიმრებ ოჯახს და ყველა ადამიანს ვისთვისაც ეს ტრაგედია არის გულსადკენი და შევთხოვთ ღმერთს ამ უდანაშაულო ადამიანის ჩვენი შვილის საცხოვრებელში დამკვიდრებას და ცხონებას და ამისთვის დღეს ამსახურებაზე რა თქმა უნდა ვილოცავთ. Გილოცავთ სვეტი ცხოვლობას, დღევანდელი დღის მადლი შეეწიოს ყველა ქართველს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და დიდ სიწმინდეებთან ასოცირდება ეს დღესასწაული. Ულოცავთ სრულიად საქართველოს, ვუსურებ ყველას კარგად ყოფნას, ჯანმრთელობას, ჩვენს ოჯახებსა ყველას. Tragedia გამოღვინის დღეების ფარგლებში დაგეგმილი ღონისძიებები გადაიდო გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრმა მიიღო ვიზიარებთ გარდაცვლილი მოზარდის ოჯახის წევრების ახლობლებისა და მეგობრების მწუხარებას ნათქვამია ორგანიზატორების მიერ გავრცელებულ განცხადებაში. Ღრმა მწუხარებას გამოთქვა თბილისში ვაკის პარკში მომხდარი ტრაგედიის გამო. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით კახეთის რეგიონში, ახმეტაში, ყვარელში და გურჯაანში ღვინის დღეების ფარგლებში დაგეგმილი ღონისძიებები გადადებულია. Ასევე გადადებულია რეგიონში დაგეგმილი სხვა კულტურული შემეცნებითი ღონისძიებები. კონცერტი აღარ ჩატარდება და პროგრამიდან არის ამოღებული. ამის თაობაზე პრემიერ-მინისტრმა მიიღო გადაწყვეტილება. Მე აქვე მინდა ყველა სახელით მიუსამძიმრო სული არასრულოვანის მშობლებს, ოჯახის წევრებს და გამოხატო მანწუხარება მოხდა ფაქტთან დაკავშირებით. Დღეს ბერლინში ევროპელი სოციალ-დემოკრატების პარტიის საერთაშორისო კონგრესი იწყება ღონისძიებაში. ქართული ოცნების დელეგაცია ირაკლი კობახიძის ხელმძღვანელობით მიიღებს მონაწილეობას. პარტიის თავმჯდომარე ამბობს, რომ ეს ფორმატი მნიშვნელოვანია როგორც პარტიული კუთხით, ასევე საქართველოს ინტერესების გათვალისწინებით ქართული დელეგაციისთვის. Ყველა შეხვედრაზე მთავარი თემა ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება იქნება. Ჩვენ პარტნიორებს ვესაუბრებით საქართველოს ევროპულ მომავალზე, ევროპულ პერსპექტივებზე, კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებულ პროცესებზე და რა თქმა უნდა, საუბარი გვაქვს იმაზე, რომ გერმანიის როლი და მათი ხანდაჭერა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ამ პროცესში. Ძალიან საინტერესო დისკუსიები ჰქონდა უკვე ამ ეტაპზე და ხვალდაზე კიდევ უფრო მეტად ინტენსიურად გაგრძელდება ეს შეხვედრები და დისკუსიები.
Ruandaში პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტი გრძელდება საპარლამენტო დელეგაციას ორ მხრივი შეხვედრები აქვს დაგეგმილი. Ქართველი დეპუტატები რვა ქვეყნის პარლამენტის ხელმძღვანელ პირებს შეხვდებიან. Საპარლამენტო შორისო კავშირის ასამბლეის ფარგლებში ორ მხრივ შეხვედრებზე დისკუსიის მთავარი თემა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკის მხარდაჭერაა. Gwekneba shekhodrebi rogorc Afrikis kveqnebis tsarmadgenlebtan, aseve Samkhret Amerikis kveqnebis tsarmadgenlebtan. Chven gvaqs zalyan bevri kveqnisgan mkhardaqera, tumtsa am mkhardaqeras shchirdeba mudmivi kontaktebi, mudmivat informireba chveni partnerebisa tu ra xteba okupirebul territoriebze da soret amistvis ikneba gamoqenebuli dghevandeli dghe da is orkhriv shekhodrebi romlebits gvekneba. Tavari atskmunda aksi gaketeba araghierebis politikaze მითუმეტეს რომ ბევრ ქვეყანასთან ჩვენ არ გვაქვს საელჩოები და ასეთი ასამბლეა ყოველთვის შანსია დამატებით ასე ვთქვათ დავაზუსტოთ პოზიციები და შეძლებს დაგვათ გამომჯობესოთ ურთიერთობები ასე რომ მთელი დღე ბევრი შეხვედრების რომელშიც ამ პოზიციას მაჩვენებს მოკოპირებული ტერიტორიების ეგრე ჩვენ კიდევ ერთხელ დავაზუსტებთ და გავაჟღერებთ საქართველოსა და ინტელექტუალური საკუთრების მსოფლიო ორგანიზაციის შორის არსებული თანამშრომლობის პრიორიტეტული მიმართულებები მიმდინარე და სამომავლო პროექტები იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილისა და ინტელექტუალური საკუთრების მსოფლიო ორგანიზაციის გენერალური დირექტორის შეხვედრის განსახილველი საკითხები პრემიერ-მინისტრმა ინტელექტუალური საკუთრების მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურ დირექტორს წლების განმავლობაში რეფორმების განხორციელებაში მთავრობის მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა და აღნიშნა რომ საქართველოს წლების განმავლობაში ინტელექტუალური საკუთრების დაცვის კუთხით მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია გამოითქვა არსებული ნაყოფიერი თანამშრომლობის კიდევ უფრო გაღრმავების მზადყოფნა. Ucrainașii samokhalako infrastruktura kvao okupantta samiznia, rasats mshvidobiani mtskhovroblebi etsirebian mzime brtsolebi grzeldeba Khersonis olkhshi ukrainulma zalebma kontroli 70-ze met dasakhlebul rayonze agadgines okupantta ierishebs igerieben Donetskshits. Ruseti frontze agzavnis atasobit mobilizebuls. Isini ar arian satanadot momzadebulebi, magram mat metaurebs es ar sčirdebat. Mat imedi aktro rom mobilizebulebi ramdenime kviras main sicoskhleben. Shemdeg akhlebs gagzavnian frontze. Rusi generlebis mier tavisi khalkhi sazarbazne khortsat gamoqeneba damatebit zetsolas axtnes chvens mtsvelebze. Es didi zetsola da madlieri var qvela chveni mebzolis vins amas uzlebs. Ჩვენ გვაქვს ჩვენი საჰაერო თავდაცვა, მაგრამ ის ცოტა. ტერიტორიულად დიდ ტექნიკასა და რაკეტების დიდი რაოდენობის ქონე სახელმწიფოს ვერძვით. Ამიტომ უფრო მეტი დახმარება გვჭირდება. Ჩვენ 10% გვაქვს იმის, რაც რეალურად გვესაჭიროება. Არსებობს ბირთული საფრთხე და პუტინი ამბობს, რომ ეს ბლეფი არ არის. უკრაინის წინააღმდეგ ნებისმიერი ბირთული თავდასხმა გამოიწვევს პასუხს, თუმცა არა ბირთულ პასუხს, არამედ ისეთ მძლავრ სამხედრო პასუხს, რომ რუსეთის არმია განადგურდება. თუ რუსეთი უკრაინის წინააღმდეგ რაიმე სახის ბირთული იარაღს გამოიყენებს, მძიმე შედეგი დადგება. ჩვენ არ ვამბობთ კონკრეტულად როგორ უპასუხებთ, მაგრამ ეს ძირეულად შეცვლის კონფლიქტის ხასიათს. Mas tu surs virtuali iaragis gamoqeneba amnabits kholot im shemtkhovashi gadadgabs tu etsodineba rom gamoqenebis shemdeg araferi ar ikneba mas an surs molaparakeba an veras nobierevs rom qoveli sarakedo tavdaskhmis shemdeg molaparakebis shans ikneba is aris terroristi romeltanats saubari aravis surs an raze unda velaparakot შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა გენერალურ პროკურატურასთან ერთად ჩატარებული კომპლექსური ოპერატიული და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად მოსამართლის განჩინების საფუძველზე თბილისში 4 პირი დააკავეს. ბევრი რაღაცა მოინტერესებს. შენგან მისული რო იყავი ჯოჯიდას. რე ვილაპარაკი. ახალე ჩვენ არ ვილაპარაკობთ. გავიდეთ აქიდან. Karoče, kimos, šentan unda lapara. Imena šentan da šentan. Da, vrtim da lapa me, če mi te da imena me, moram da ta kimon kad nosi. Am da sad sadile bi supreba i pravom pa indeni da ašava šentan. Ja preduprijeđaju sje. Kjorne bi tu vrtu sve lapara ti vodi u švidat. Šentan, šentan indeni pretenzijema. Sabab javom se tore, če mi te da mi je šentan li si sad da ovo. Mi je te uko čujem, kada uspetal, vis la ekutnis, vis rogo rekutnis. Amati, da la gebuli. Da vi srugor m***a, vi sikiri. A vi s nami ki te iste ti razi. Če mi autoritet, ja potni te sta mani cala para koji os. Vi s la popilu mame tvoj tavi arno ukte vodi. Ami to, vi s kaci jari, kudze da tavi am kada bismo ja. Konkretno pa interesen procente ti la ne kutnis. M***a ma hi je tveni orija ta ti tveši. Me ne ki trebilo, me ik me kutnis. Nam deni. Me kutnis, tu ar me kutnis. Tu, čem, čem je
Я физически сейчас не собрал, понимаешь, это все. То собрал с тем, приди за остальное, скажи время, и я пойму тебя. Дай мне время, я исполню свое слово. გაერთიანების კიდევ ერთი მცდელობა ოპოზიციურ ფლანგზე ინიციატორი ამჯერად სტრატეგია აღმაშენებელია. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით რადიკალური განცხადებებით გამორჩეული პოლიტიკური ძალა პროევროპული ოპოზიციური ერთობის შექმნის იდეით გამოდის. Თუ პარტიის ერთ-ერთი ლიდერის განცხადებებს დავეკრძნობით, მომავალ პარტნიორებთან კონსულტაციები უკვე დაწყებულია. Კონკრეტული პარტიები არ სახელდება შესაძლო პარტნიორობის მთავარ კრიტერიუმად. Strategia აღმაშენებელი პროდასალურობას ასახელებს. Ქართული ოცნება ინიციატივას არასერიოზულად მიიჩნევს. Გაერთიანებაზე, რასაც მე ვსაუბრობ, ვსაუბრობ ყველა პროევროპელის, პროდასავლელის, შესაბამისად პროქართველის გაერთიანებაზე, იმისათვის რომ დავიხსნათ ჩვენი სამშობლო. Დარწმუნებული ვარ, რომ ეს გაერთიანება აუცილებლად შედგება, იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა ჩვენ უბრალოდ არ გვაქვს. Ეს ჩვენი იდეა არ არის, შესაბამისად უნდა გითხოთ ვის იდეაც არის. Მე შევერთდები. Ჩვენ ახლა ვართ კონცენტრირებული კოორდინაციაზე და პარტიულ შენობებაზე. Ის რომ ძალისხმევა უნდა იყოს ერთიანი და ის რომ უნდა დასხდეს ოპოზიცია და მოიფიქროს როგორ გადის რეფერენდუმზე, რა თქმა უნდა არის სწორი და ამ სულისკვეთებას რა თქმა უნდა პირადად ვეთანხმები. გაერთიანება ხო არ უნდა იყოს ხელოვნური, ხო? გაერთიანება ჩვენ გვინდა, ხო? ჩვენ რატომ საუბრობთ გაკვირვებით იმ საკითხებზე, რომელიც მომხდარა. იმ მოვლენაზე, რომელიც მომხდარა. გაერთიანებას ჰქონდა ადგილი, ხო? გაერთიანება უნდა ხდებოდეს კონკრეტული იდეის გარშემო. ისინი პროგრესულ პარტიას თვლიან, თუ რატო არ ველაპარაკებიან. იდეების გარშემო არ ერთიანდებენ ადამიანები. უამრავი ასეთი გაერთიანება გვინახავს აქამდეც და მათი შედეგი ის ყოფილა, რომ უბრალოდ ერთი ბატონი იცვლებოდა მეორე ბატონი. და ასეთ პროცესში მონაწილეობის მიღება ჩვენ არ არის. რეალურად შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება, როგორც არ უნდა დაჯგუფდეს ეს, ასე ვთქვათ, დე-ფაქტო კოალიცია, ამით არანაირად არ შეიცვლება პოლიტიკური ლანდშაფტი. ამ ადამიანებს ერთმანეთთან აქვთ სრული შეუთავსებლობა, მათ არ აქვთ არანაირი იდეოლოგიური ერთობა, არც ღირებულებები, შესაბამისად ფუჭი არის ეს მათი მცდელობა და განცირულია მარცხისთვის. ოფიციალური თბილისი კიევისგან კიდევ ერთ მძიმე ბრალდებას იღებს. მძიმე განცხადების ავტორი კი მიხეილ პოდოლიაკია, რომელიც საქართველოს მთავრობას რუსეთთან თანამშრომლობაში ადანაშაულებს. ბრალდებას თბილისიდან საკმაოდ მძიმე რეაქციები მოჰყვა. რა თქმა უნდა, არის გარკვეული მტკიცებულებები, რომ ბიძინა ივანიშვილი თანამშრომლობს რუსებთან. ის შედის იმ ხალხის სიაში, რომლის სანქცირებასაც გამოვაცხადებთ, მათ შორის ჩვენს პარტნიორებთანაც. ჩვენთვის ძალიან მტკივნეულია, რომ ოფიციალური საქართველო ლაპარაკობს რაღაცა სირთულეებზე, რაღაცა აუცილებლობაზე, მათ საუბარში რუსეთის ფედერაციის ხმა ისმის. აღარ შევიდეთ საკითხის განხილვაში. ქართული ოცნება არის რუსული ოცნება. არის კრემლს დაქვემდებარებული თუ არა? გადავდოთ ეს საკითხი ერთი წამით განზე. ერთი წამით ახლა არის. პუტინის რუსეთისთვის, კრემლისთვის
Bizina Ivanishvili, Skhelisupleba, aris sauketeso mokavshire dres. Amit qvela kitvaze pasuxi ari gatsemuli da Sakartvelos surs tavisupal samqaroshi sakutari adgilis danqvidreba da Ukrainis gamarjoebis, rats dazponebuli var ikneba shemdeg chveni adgilis mopoveba tavisupal samqaroshi am khelisuphlebis pirobebshi es ver moxteba da ver ganqortseldeba. Ძალიან ბევრი ბრალდება მოვისმინეთ, რომელიც თუ მართალი ალბათ რაღაც მოწესებულებებს ითხოვს და რაღაც გასაგები უნდა იყოს და უფრო მიუთითებს იმას, რომ რაღაც უკმაყოფილება, რაღაც ფარულად, რაღაც სხვა მიზეზებია, რომელიც ამ კონფლიქტს ქმნის და ძალიან მწუხარო რომ ასეთ სიტუაციაში ჩვენ მთავრობებს შორის ასეთი დაძაბულობა არსებობს. რაც მე არ მომეწონა ბატონი კოდოლების ნათქვამში, რომ არის მიცემულებები, რომ ბიძინა ივანიშვილი თანამშრომლობს რუსეთთან, გვაჩვენონ ეს მიცემულებები. ასე ლაპარაკი არ შეიძლება ისე, როგორც მახსოვს, რომ აი უკრაინული სამხედრო დაზვერვის მონაცემებით აქედან შედიოდა არასანქციებული პროდუქტი. გვაჩვენონ ეს რაღაცები, იმიტომ რომ ეხლა თუ რამე ახარებს რუსეთს, არის მაგალითად საქართველოსა და უკრაინას შორის ესეთი ცუდი ურთიერთობა. სამწუხარო რომ გრძელდება რიტორიკა, რომელიც მეორე ფრონტისკენ არის მიმართული, ჩვენ არ გვინდა ღრმად შევიდეთ ამ პოლემიკაში უკრაინის ხელისუფლების მაღალჩინოსნებთან, თუმცა გადაარჩა ვიტყოდ, რომ ეს არის ძალიან სამწუხარო და ძალიან მძიმე მოვლენა, ასე ვიტყოდ. ჩემთვის ცალკეული ჩევლების კომენტარზე უფრო მნიშვნელოვანი არის ჩემი კოლეგების უკრაინის პარლამენტის წარმომადგენლების პოზიციები და დღეს შეხვედრა ჰქონდა პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილესთან და ეს პოზიცია რაც არის უკრაინის პოზიცია ჩვენ პირდაპირ მათგან გავიგეთ. უკრაინა ამ ომს აუცილებლად მოიგებს, თუმცა ეს ომი როდესაც დასრულდება, ჩვენ ხედავთ რომ არიან ზოგიერთი წარმომადგენლები, რომლებიც ასეთი განცხადებებით შემდეგ რა თქმა უნდა იქნება განხილვის საკითხი და ვფიქრობ რომ მათ არ ექნებათ იმის საშუალება რომ თვალებში ჩახედონ ქართულ ხალხს ამ განცხადებების შემდეგ, როდესაც ფაქტობრივად იმ სოლიდარობას, რომელსაც ჩვენი ქვეყანა ხელისუფლება უცხადებს უკრაინას, ამ სოლიდარობაზე ასეთ პასუხს ჩემს ზოგიერთი ასეთი ადამიანი. საქართველო გმობს რუსეთის ფსევდორეფერენდუმების შედეგად უკრაინის რეგიონების უკანონო ანექსის მცდელობას და კიდევ ერთხელ აცხადებს მის ურყევ მხარდაჭერას უკრაინის დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტის და ტერიტორიებისადმი მის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებსა და ტერიტორიულ წყლებში. როგორც რუსეთის მიერ 2008 წელს ოკუპირებული ქვეყნის მუდმივ წარმომადგენელს, ნება მომეცით ვიყო ძალიან მკაფიო. ჩვენი კოლექტიური პასუხისმგებლობაა გავაგზავნოთ მკაფიო სიგნალი სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის პრინციპების დასაცავად. თუ ეს გაერკვევა და წაიკითხავს ამ რეზოლუციებს, ალბათ ასეთ სამარცხვინო განცხადებებს აღარ გააკეთებს. თუმცა ძალიან სამწუხაროა, რომ პოდოლიაკი გადაიქცა საქართველოს სახელმწიფო მტრად. მას თუ გონია, რომ ამ განცხადებებით მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლებას აზიანებს და რაღაც, ასე ვთქვათ, პარტიულ ინტერესს ატარებს, ძალიან ცდება, იმიტომ რომ ეს ასეთი განცხადებები არის საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ გაკეთებული განცხადებები. აბსოლუტურად ყველა რეზოლუციის თანაინვესტორი არის ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე, ინიციატორი მათ შორის საქართველო და გაუგებარია ასეთი უმადურება ადამიანებისგან, რომლებიც დეკლარირებულად ამბობენ, რომ თვითონ გულშემატკივრები არიან ჩვენი ქვეყნის სინამდვილეში, იმ ადამიანებს და იმ ხელისუფლებას, რომელიც გულწრფელად უდგას მათ და მათ ხალხს, ცდილობენ გამოუთხარონ ძირი იმის გამო, რომ მეგობრებენ ნაცებთან და ნაცმაცუნებთან. მე ბაღედევი მეზურნიშვილი, რომელმაც ვაკის პარკში შადრევანში ბავშვები გადაარჩინა, მომხდარს იხსენებს გუშინ. ვაკის პარკის შადრევანში სამ ბავშვ დენმა დაარტყა, როგორც თვითმხილველები ყვებიან ისინი შადრევანში ბურთის ამოსაღებად იყვნენ ჩასწულები. ამივე ბავშვი უგონოდ იყო ჩაძირული წყალში, უგონოდ მდგომარეობაში და ორის გამოყვანა შეძელი, სადამდეც გამიძლომეც თვითონ ალბათ ორგანიზმა იმდენის გამო და სამწუხაროა, რომ ეს მესამე ბავშვი ვერ გადარჩა რა და ეს გულზე და ეს ის გადარჩენილიყო და არ მომხდარიყო ეს ამბავი. ასეთი რაღაც იყო და პირველი დახმარება კი მე მომიწია და ხალხიც უამრავი იყო და ყველა ცდილობდა მის დახმარებას. სასრაფოც მაშინ მე მოვიდა მალევე და მერე მათ გააგზელეს მისი დახმარება და იმ ბავშვებისაც. გადაიყვანეს სამწუხაროში, დაიღუპა, მერე შეგავიგე არის მანამდე კიდე იყო რაღაც იმედი რა. მერე იწყლიდა რომ ამოიყვანე საჩისას ხონიშნებდა ახალგაზრდა გოგონა 3 წლის ბავშვი. არა, უგონო მდგომარეობაში იყვნენ და არც უთხოვდნენ საერთოდ. უბრალოდ რა ვიცი.
Aje im bavshebis imedits, ravits isem khonda ro megona titkos isis gadarchevoda, maram ravits. Ari iqnen, arts sundkhavdnen ugonom gomareobashi, iqnen chadzirulebi, iqnen tsqalshi. Da chemezloba ogit. Sas upe sa se ponișnevi a gara gândi. Ara. Erti i hotota odnau spirul atromel samoi cuane toca zogi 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 Gaqdat chems khalt arsebuli bolo informatsia me orshabatamde dagemshidobebit navqavdis.